ახლა კი ნამდვილად ძალიან თბილი სიუჟეტი უნდა ნახოთ ამე თანხმობით. ესე იგი, სანამ ცოცხალი გყავს დედა, ინარჩუნებ ბავშვობას. ის არის ადამიანი, რომელიც დაუფიქრებლად თავის სიცოცხლეს გჩუქნის. ეს სიტყვები ნიკუშა შენგელაიას ეკუთვნის, ის სალომე კახეთელიძის რუბრიკის დედა სტუმარია. ნიკუშა ინტერვიუში ლეგენდარულ ქართულ მსახიობ სოფიკო ჭიაურელს იხსენებს. Როგორ ახერხებდა ლეგენდარული მსახიობი აქტიური ცხოვრების პარალელურად ჩვილებთან ურთიერთობას და როგორი იყო სიცოცხლის ბოლო წუთებში სოფიკო, რომელიც მძიმე სენმაც კი ვერ გატეხა. ნახოთ სიუჟეტი. დედა არის ადამიანი, რომელიც დაუფიქრებლად თავის სიცოცხლის შულს აჩუქებს. მთელი ცხოვრების მანძილზე, სანამ ყავს დედა, განიჭებს ბედნიერებას და ინარჩუნებს შენში ბავშვობას. ყველაზე ხშირად მახსენდება დედაჩემის სუნი და ღიმილი. ჯარის გაზდა კემერა აცდია ეს ცხოვრება ბედი საპრის გუშია. ძალიან ხშირად მესიზმრება დედაჩემი, ფაქტურად დღე არ გადის, ნუ შეიძლება ერთი დღის ორი დღის გამოკლებით, მაგრამ სულ ხედავ დედაჩემს სიზმარში. ისეთი სევდი და ტკივილით ვიღოძებ, მე ცდილობ დავივიწყო ხოლმე დღის განმავლობაში. სიყვარულს ფერი არ აქვს საერთოდ. სინათლეა. შუქი უფრო ვიდრე ფერი ჩემთვის. საერთოდ ძალიან უყვარდა დედას მუსიკა და ფორტეპიანოზე თვითონაც უკრავდა. და ძალიან უყვარდა ნატ კინ კოლის სიმღერა, რომელიც დღეს რომ მესმის ყოველთვის დედას მახსენებს. ეს მელოდია ფილმშიც ვიხმარე მე, რომელიც გავაკეთეს. მიუხედავად იმისა, რომ დედა ძალიან დაკავებული იყო, არასდროს არ გვიგზნეს, არც მე, არც ჩემს მას. გადაღება იყო, სპექტაკლი იყო, გასტროლი იყო, სულთან დავყავდი. დედაჩემი შვილების გარშე არსად არ მიდიოდა. დასვენება იყო მხოლოდ შვილებთან ერთად მისი. გადაღებაზე აქ სვიტრებს გვიქსოვდა, ურთიერთობოდა, უცბად დადგებოდა, როლს ითამაშებდა, მე დაგვიბრუნებდა, მე დადგებოდა. აი ესეთ რეჟიმში იყოს. სოფიკო ძალიან ენერგიული იყო და ახერხებდა ამას თვითონ ისეთ. დედაჩემი უფრო მეგობრულ მშობლად მშობელი იყო. ყველაზე მკაცრი ფორმა მისი თქვა, თუ რაღაცას სწორედ არ მოვიქცეოდით, იყო ხოლმე გაბუტვა. რამდენიმე დღე არ დაგელაპარაკებდა, პასუხს არ გაგცემდა და ამითი ხვდებოდით, რომ რაღაცა ისე არ მოვიქეცით, როგორც საჭირო იყო. მე რამდენი მოროდია ამ ქვეყანა? ერთნაირი იყო აბსოლუტურად ყველასთვის. ის არიცვლებოდა, მაგაში იყო მისი ხიბლი რა, რომ ძალიან ბუნებრივი იყო. მაგიტო უყვარდა ძალიან ხალხს, იმიტომ რომ გრძნობს ხალხი ყოველთვის დიდი არტისტის უკან მის ბუნებას, იცით? და ეს არტისტები უფრო უყვარდებოდა. ართული იყო მისი ბოლო პერიოდი, როცა ავად იყო. თვითონ, რა თქმა უნდა, თავის ხასიათიდან გამომდინარე ძალიან ხნეთ იყო და იძახდა, რომ მე მოვერევი ამ დაავადებას. მე თავიდან ძალიან შევირყიე, მაგრამ ვცდილობდი, რომ არ მეჩვენებინა მისი სიმძიმე, მისი დაავადების სიმძიმე. და რაღაც ისე ხვდებოდით, გადაქონდა ეს ყველაფერი. დედას ავადმყოფობის ამბავი, რომ გაიგო რამასთან, ძალიან მეგობრობდა ჩხიკვაძესთან, რამასაც ექსენი ჭირდა, იცი? მოვიდა რამას სახლში და მე მეუბნება, ძალიან მინდა ვნახო სოფიკო და ხო ხერხული ხო არ არის, რა გავაკეთო, რა დაველაპარაკო. მერე დედას უთხარე და გიოკაც გამოვალო, მე საძილეში იყო, რამაზე მოვიდა, დაჯდნენ და ორივე განწირულები იყვნენ. ესეთ სენი ჭირდა და ისე ისაუბრეს,
არც ერთმა არ გამომხილა თავისი გაჭირვება ერთმანეთს. იცინეს, გაიხსენეს ეს და რისთვისაც ვიყავი მოსულიო, რამაც მომეთხა რომ მოუფერებოდიო სოფიკოსო. ისიც კი არ გამაკეთებინა, არც მაგზნობინაო რა. აი ეგეთი ადამიანი იყო. Tuli იყო, ძალიან რთული, როცა შეგრძნობ რო დედას კარგავ, მაგრამ მაინც იმედი სანამ ეს არ მოხდება, ბოლომდე გაკ ადამიანს რო ეს არ მოხდება. დედამ მასწავლა რომ არასდროს ჩემი თავი არავიზე წინ არ დავაყენო. დედამ მასწავლა რომ უნდა იყო თავდაბალი, რა სიმაღლებსაც არ უნდა მიაღწიო. Და რასთავარია დედამ მასწავლა რომ ყოველ დღისთვის მადლიერი უნდა იყო ღვთის, რო გაჩუქა და ის დრო გამოიყენო იმისთვის, რომ რამე სიკეთე და სარგებელი მოუტანო სხვებს და ბოლომდე რეალიზაცია გააკეთო ამ ცხოვრებაში შენი თავის, იმიტომ რომ ძალიან ხანმოკლეა სიცოცხლე და დროს ნუკარგავ. ძალიან ბევრ რამეს, რასაც დღეს ვაკეთებ, ყოველთვის ფიქრობ, რომ დედაჩემი, მამაჩემი რას იფიქრებდნენ ამაზე. Ანუ სიკვდილიც უძლურია იმდით სიყვარულთან, რა ურთიერთობას დედასთან მე მაქვს. უბრალოდ ფიზიკურად ეს ჩემი ტკივილია, რომ ვერ ვეხები მას და ვერ ვხედავ. რაღაც გარკვეულ ასაკში უფრო მეტი დიდხანს უნდა ყოფილიყავდი ეჩემთან, იმიტომ რომ ხანდახან დამირეკავდა და კაცს გამარჯობა დედა შენი ვარ, არ გახსოვ რომ მეუბნებოდა, ხო ეს ბიჭი ცხოვრება, კიდე მო. ჩვენ გონია რომ ესეთი მცნებები როგორც დედა, მამა, უნდა მუდმივი. უბრალოდ მერე რო უკვე დადგები სამწუხაროა ფაქტის წინაშე, მერე ძალიან ბევრ რამეს ნამიქრო, რა დავკარგე დრო, სად დავეხეტებოდი, რას ვაკეთებდი, რატო ამ ადამიანებთან ერთად უფრო დიდხანს არ ვიყავ. ეს სინანული მაქვს. როცა დედა ცოცხალია და შენ გვერდზე ხა, ამას დედას მადლობას არ ეუბნები, მანა. ამის თქმა ძალიან მინდა ეხლა, რომ მადლობა უთხრა იმ ყველაფრისთვის, რაც ცხოვრებაში მომარჯა და მადლობა იმისთვის, რომ ის იყო დედაჩემი. ეხლა რომ დედაჩემის ნახვის საშუალება მქონდეს, არაფერს არ ვეტყოდი. ჩავეხუტებოდი, აღარ მოუშორდებოდი.